რამოდენიმე წუთით მოძრაობა შეჩერდა დღეს ხელვაჩაურის გზატკეცილზე. ქუჩის გადაკეტვა და ხმაური შალო ნუცუბიძის ნომერ პირველში მცხოვრები მოსახლეობის პროტესტს მოყვა. 50-მდე ოჯახი ბათუმის მერიას იმ დანაპირების შესრულებას თხოვს, რომელიც მათი თქმით 2 წლის წინ მიიღეს. ადგილობრივთა განცხადებით 164 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი ეკონომიკის სამინისტრო მერიას სწორედ იმ მიზნით გადასცა, რომ ტერიტორიაზე საბავშვო ატრაქციონები აშენებულიყო, თუმცა ფართობს ერთ-ერთი ადგილობრივი კერძო ინტერესებისათვის იყენებს. საპროტესტო აქციის მონაწილეები მერიის შესაბამისად მის სამსახურებს ფაქტზე რეაგირებისკენ მოუწოდებენ. მერიის პოზიცია იხილეთ მთავარ გამოშვებაში. ეზო არ აგვაქვს, არაფერი არ გვაქვს, დარბიან თამაშობენ და მინდა რომ სათამაშო გაკეთდეს. ყველასთვის სასარგებლო საქმე. და აქვს უკანონოდ მითვისებული ეს ადგილი და აი მისი ჯართებისთვის და მისი კომერციული ფარტი უკანონოდ რომ განახორციელოს, ჩვენ ვითხოვთ რომ გაკეთდეს მისი საზღვარი, ეს ყველისთვის გამოყოფილი ადგილი გაანთავისუფლოს და ჩვენ აქ რათაც კეთილმოწყობის სამსახურმა აქ დაგვიდგას გასართობი ატრაქციონი. ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის განთავისუფლდეს სულიკო სურმანიძეს, რომელსაც უკანონოდ აქვს მითვისებული მერის კუთვნილი ტერიტორია, რომელიც გაკუთვლილია მხოლოდ და მხოლოდ ატრაქციონების დადგმის მიზნით, შემოსაზღვროს მისი ტერიტორია და მერიამ კეთილმოწყობის სამსახურმა დაგვიდგას საბავშვო ატრაქციონი. იყო გამოგზავნილი და უკან გაბრუნდა იმის გამო, რომ ბატონ სულიკოს არ ჰქონდა ალაგებული თავისი ისა ჯართები და რკინები და ნივთები.